ხმაურიანის ხდომა პარლამენტში და მწვავე გზავნილები ავლაბრის სასახლიდან. საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი 117 ხმით მიღებულია. ჩვენ დღეს მივიღეთ ერთპარტიული დიქტატურა გაფორმებული. ამ დოკუმენტის საფუძველზე ყალიბდება ძალიან დახვეწილი კონსტიტუცია. რეაგირების გარეშე დარჩენილი ათეულობით საჩივარი მოსამართლეების წინააღმდეგ. არასამთავრობო ორგანიზაციები იუსტიციის საბჭოს კიდევ ერთი პრეტენზიით მიმართავენ. მოუწესრიგებელი საპირფარეშოები და სკოლები წყალგაყვანილობის სისტემის გარეშე გაზრდის თუ არა განათლების სამინისტრო დაფინანსებას. ისტორიაში პირველად ქურთებს შესაძლოა საკუთარი სახელმწიფო ჰქონდეთ მწვავე რეაქციები და მოსალოდნელი საფრთხეები ერაყის ქურთისტანში ჩატარებული რეფერენდუმის შემდეგ. საღამო მშვიდობისა თქვენ უყურებთ მოამბეს 20 საათზე დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. 6 თვიანი ხმაურიანი განხილვის შემდეგ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი მიღებულია. დოკუმენტმა 117 დეპუტატის მხარდაჭერა მოიპოვა, მათ შორის ერთი ხმა დავის საგანი გახდა. კენჭისყრის დროს ოპოზიციიდან დარბაზში მხოლოდ პატრიოტთა ალიანსის წევრები ისხდნენ. დანარჩენებმა რიგარეშე სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს. პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის 2024 წლისთვის გადავადება და პრეზიდენტის არჩევის წესი. ამ საკითხების გამო ოპოზიციამ კენჭისყრამდე საკონსტიტუციო ცვლილებები კიდევ ერთხელ მწვავედ გააკრიტიკა. მმართველი გუნდი კონსენსუსის არარსებობაზე პასუხისმგებლობას ოპონენტებს აკისრებს. პარლამენტის თავმჯდომარე ოპოზიციას ახსენებს, რომ მათი პირველი ბოიკოტის დროს ცვლილებების პროექტში პროპორციული სისტემის ამოქმედების თარიღად ჯერ ისევ 2020 წელი ეწერა. ხმაური დარბაზში და აქცია პარლამენტს გარეთ მიშა ფეიქრიშვილს ჩავთავთ ახლა ქუთაისიდან. მიშა, როგორ ჩაიარა რიგარეშე სხდომა? დაახლოებით 4 საათის განმავლობაში პარლამენტის ხდომათა დარბაზში ისმოდა საკმაოდ ხმაურიანი პოლიტიკური განცხადებები და ურთიერთბრალდებები. ვინ უფრო მეტი ზიანი მიაყენა საქართველოს კონსტიტუციას? ყოფილმა ხელისუფლებამ 2004 და 2010 წლებში განხორციელებული საკონსტიტუციო ცვლილებები თუ მოქმედმა ხელისუფლებამ დღეს საკონსტიტუციო ცვლილებების მესამე მოსმენით მიღების შემდეგ. ეს იყო მთავარი განხილვის თემა ხდომათა დარბაზში. დღეს კონსტიტუციის შინაარსზე დეპუტატებს არ უმსჯელიათ, საუბარი მიდიოდა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური განცხადებებით და როგორც აღნიშნეთ ურთიერთბრალდებებით. იყო კენჭისყრის დროს ერთგვარი უხერხულობაც გამომდინარე იქიდან, რომ პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ მისი ხმა მომხრეებში აღმოჩნდა მაშინ, როდესაც მან მოწინააღმდეგედ მისცა ხმა აღნიშნულ საკითხს. დღის ბოლოს უკვე პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლებმა საკითხთან დაკავშირებით გამოძიების დაწყება ოფიციალურად მოითხოვეს. იყო ოპოზიციის პროტესტიც და დემარშიც, რასაც მოგვიანებით საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ პროტესტის ნაცვლად გაქცევა უწოდა. როგორ ვითარდებოდა სხდომათა დარბაზში და რა იყო მთავარი ხმაურიანი განცხადებები ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. ამ პროექტი მიღებულია 117 მომხრე, 2 წინააღმდეგი. მე-9 მოწვევის პარლამენტმა ქვეყნის მთავარ კანონში შესატან ცვლილებებს მხარი დაუჭირა. კენჭისყრის დროს ხდომათა დარბაზში პულტებთან მხოლოდ ქართული ოცნება, ადამ მარშანია, ემზარ კვიციანი და ნატო ჩხეიძე დარჩნენ. სამი პატრიოტთა ალიანსელისგან ერთის ხმა ცვლილებების სასარგებლოდ დაფიქსირდა. ჩვენ მივეცით წინააღმდეგი, როდესაც ჩვენ გავიკვირვეთ, რომ როგორ თუ 117 მომხრეაო, შემდეგ კენჭისყრაზე დაფიქსირდა 3 წინააღმდეგი. თქვენ ქმნით სამარცხვინო ფურცელ საქართველოს ისტორიაში და თქვენ იმსახურებთ, რომ ამ დროს დარჩეთ აი ამ ფარში მარტო. ევროპული საქართველო ტოვებს ამ სხდომას. კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიუღიათ ევროპული საქართველოსა და ნაციონალური მოძრაობის წევრებს. ოპოზიციამ სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა. არ შეგისვით ეხა ხელს, არ დაგიღოთ იდილიას, გამორთეთ თუ შეიძლება შეურაცხყოფებზე არის კოლეგა გადასული, გამორთეთ. ბატონო ნიკა, თუ შეიძლება დატოვეთ დარბაზი. უგავამოვა ეხა თვალსა. უგავამოვა. ოპოზიცია უკვე მესამედ გაიქცა, გაქცევა მოგეხსენებათ არის ისუსის ნიშანი და საზოგადოება ყველაფერს ხედავთ. დღეს დეპუტატებმა ირაკლი კობახიძის ტრიბუნა ორჯერ დაიკავეს. ჯერ თინა ბოკუჩავამ. მოგვიანებით კი იგივე ადამ არშანიამაც სცადა. ეხლა არის მეორე აფხაზურ ქალბატონო ადა. ელემენტარული წესები არსებობს პარლამენტში. ვიდრე სხდომას დატოვებდნენ, უმცირესობა და უმრავლესობა სერიოზულად კამათობდა კონსტიტუციის ანატომიაზე. კერძოდ იმაზე, ვინ იყო და ვინ არის კონსტიტუციის თავი, ტანი და ფეხები. სახელი ქვია იმ კონსტიტუციას, რომელსაც ჩვენ დღეს ვცვლით. ეს სახელი არის თავი სახი, თავი ადგას მიხეილ სააკაშვილის და ტანი არის კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. ამ კონსტიტუციის თავი და ტანი
არის ივანიშვილის. თქვენ ახართ ფეხები. აი ამაში არის მთელი საკითხი. თქვენ არავინ არ გეკითხებათ ამ კონსტიტუციის შექმნას. მესამე მოსმენამ, რომელიც მხოლოდ რედაქციულ შენიშვნებს გულისხმობს, ძირითადად პოლიტიკური განცხადებების ფონზე ჩაიარა. ეს კონსტიტუცია არის ცუდი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს კონსტიტუცია არის მხოლოდ და მხოლოდ მორგებული ბიძინა ივანიშვილის ინტერესზე და მის სურვილზე, რომ დარჩეს ძალაუფლებაში თქვენი გამოყენებით. ადრე ცოტა პიარში არაგიშავდათ მხოლოდ და რატო თulit დღეს აქაც რატო მოისუსტეთ არ ვიცი. რატო თulit რომ ბიძინა ივანიშვილის მესიის ბოქში ხსენება ყოველ მესამე სიტყვაში აღიზიანებს ხალხს თან თქვენი პირიდან ნათქვამი, ამას ნამდვილად ვერ ხვდები. ეს არის ქართული ოცნების კონსტიტუცია, ეს არ არის საქართველოს კონსტიტუცია. როდემდე ვიყოთ ასე, როდემდე ვიაროთ, თითქმის ერთწლიანი პროცესი დასრულდა. საკონსტიტუციო ცვლილებები მიღებულია. ახალი კონსტიტუცია ძალაში 2018 წელს არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ შევა. თუმცა მანამდე შესაძლოა პარლამენტს კონსტიტუციაზე მსჯელობა კიდევ ერთხელ დასჭირდეს. იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტი ვეტოს უფლებას გამოიყენებს. საქართველოს პარლამენტი ამჯერად პრეზიდენტის საბოლოო გადაწყვეტილების მოლოდინშია. დღის ბოლოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში საგანგებოდ გამართულ ბრიფინგზე აღინიშნა, რომ პარლამენტმა დღეს ერთპარტიული კონსტიტუცია მიიღო და რის შემდეგაც უკვე მმართველ გუნდში კიდევ ერთხელ გაძლიერდა ეჭვი საიმისოდ, რომ საქართველოს პრეზიდენტი ვეტოს უფლებას გამოიყენებს. დღეს მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა პრეზიდენტის საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის პროცესში დესტრუქციული ელემენტების შეტანაში კიდევ ერთხელ დაადანაშაულეს. სამწუხაროდ დღეს ჩვენ მივიღეთ დოკუმენტი, რომელიც არავისი არ არის გარდა ერთი პარტიის. ეს არის გაშვებული ისტორიული შანსი, რომ ერთხელ ჩვენთან შექმნილიყო თანხმობის კონსტიტუცია. ჩვენ მზადა ვართ, თუ საჭირო გახდა კიდევ დამატებითი ცვლილებები შევიტანოთ, პრეზიდენტი პერიოდულად წარმოთქვავს თითქოს და ჩვენ გავაკეთეთ არასწორი ნაბიჯი გადავდგით, უზურპაცია მოვახდინეთ. მე ვფიქრობ, იგი თავის პოლიტიკურ პლატფორმას ამზადებს. საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა პარლამენტში საპროტესტო აქციების პარალელურად მიმდინარეობდა. საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრები ქუთაისში საგანგებოდ ჩამოვიდნენ იმისთვის, რომ გაეპროტესტებინათ დღეს დაგეგმილი კენჭისყრა. მათ ჰქონდათ მცდელობა, რომ შესულიყვნენ სხდომათა დარბაზშიც და საკუთარი თვალით ეხილათ თუ როგორ მიმდინარეობდა განხილვა, თუმცა მანდატური სამსახურმა მათ ამის საშუალება არ მისცეს. ოპოზიციის წარმომადგენლები კიდევ ერთხელ აღნიშნავენ, რომ ისინი კანონით დადგენილ ყველა საშუალებას გამოიყენებენ იმისთვის, რომ გააპროტესტონ დღეს მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი. მადლობთ მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა პარლამენტიდან. რაიცვლება საკონსტიტუციო რეფორმით, რომელიც 2018 წლიდან უნდა ამოქმედდეს. ერთ-ერთი მთავარი სიახლეა პარლამენტის მთლიანი პროპორციული სისტემით არჩეული დეპუტატებით დაკომპლექტება, თუმცა ცვლილება თავდაპირველად დაანონსებული 2020 წლის ნაცვლად 2024 წლიდან შევა ძალაში. პოლიტიკური უთანხმოების მიზეზი იყო პრეზიდენტის არჩევის წესიც. დღეს მიღებული პროექტით 2024 წლიდან სახელმწიფოს მეთაურს საარჩევნო კოლეგია აირჩევს. საარჩევნო საკითხების გარდა ცვლილებები თითქმის ყველა მუხლს შეეხო, მათ შორის პრეზიდენტის უფლებამოსილებებს, საპარლამენტო ოპოზიციის უფლებებს, მიწების გასხვისების წესს, ხელისუფლების სოციალურ პასუხისმგებლობას და მოსამართლეების არჩევას. შორენა ხვიჩია გაგოცნობს 36 გვერდიანი დოკუმენტის რამდენიმე მთავარ ცვლილებას. ამ დოკუმენტით, რომელიც დღეს პარლამენტმა დაამტკიცა, 2020 წელს საარჩევნო უბანზე მისულებს ისევ დაგხვდებათ ბიულეტენში პარტიების ჩამონათვალთან ერთად მაჟორიტარობის კანდიდატები, ანუ პარლამენტის 150 წევრიდან 77 ისევ იქნება პროპორციული სიით არჩეული, 73 კი მაჟორიტარი დეპუტატი. ერთჯერადად დაიწევს ბარიერის და პარლამენტში მოხვდება ყველა ის პარტია, რომელიც გადალახავს 3%-იან ბარიერს. 2024 წელს პარლამენტში აღარ იქნებიან მაჟორიტარები და 150-ვე დეპუტატს ავირჩევთ პროპორციული წესით, ანუ შემოვხაზავთ მხოლოდ ჩვენთვის სასურველ პარტიას. ბარიერი გახდება ისევ 5%, როგორც დღეს არის და ვინც მას ვერ გადალახავს, პარლამენტში ვერ მოხვდება. მათი პოტენციური მანდატები კი მიეკუთვნება პირველ ადგილზე გასულ პარტიას. დისპროპორციის თავიდან ასაცილებლად გამარჯვებული პარტია ბონუსის ხარჯზე 89 მანდატზე მეტს ვერ მიიღებს. მას შემდეგ, რაც 2024 წელს პარლამენტს ახლებურად ავირჩევთ, მოგვიწევს შევცვალოთ პრეზიდენტის არჩევის წესიც. მომდევნო 2018 წელს პრეზიდენტს ისევ ხალხი ირჩევს, თუმცა მას აღარ ეყოლება უშიშროების საბჭო. ამის შემდეგ პრეზიდენტს აირჩევს საარჩევნო
საარჩევნო კოლეგია მასში სულ 300 წევრი იქნება. მათგან 150 პარლამენტის დეპუტატია, 40 აჭარის და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკების წარმომადგენლობითი ორგანოების წევრები, 100 კი საკრებულოების წარმომადგენლები, რომელთაც ცესკო ამტკიცებს. წესით პრეზიდენტი 5 წლის ვადით ირჩევა, თუმცა ერთჯერადად 2018 წელს არჩეული პრეზიდენტი 6 წლით შეინარჩუნებს სავარძელს. მნიშვნელოვანი ცვლილება ეხება სასოფლო-სამეურნეო მიწების გასხვისებასაც. კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ მიწა განსაკუთრებული მნიშვნელობის რესურსია და შეიძლება იყოს მხოლოდ სახელმწიფოს თვითმმართველი ერთეულის, საქართველოს მოქალაქის ან საქართველოს მოქალაქეთა გაერთიანების საკუთრებაში. გამონაკლისი შემთხვევები შეიძლება დადგინდეს ორგანული კანონით. დავიწყებდა ქორწინების დეფინიციას და ქვეყნის მთავარი კანონის მიხედვით ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის კავშირი ოჯახის შექმნის მიზნით. დღის სხვა თემები საქართველოს-რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე ქართულ საგუშაგოსთან მომხდარ აფეთქებაზე გამოძიება მიმდინარეობს. სასაზღვრო პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ადგილზევე დაიღუპა. ამ დრომდე მძიმეა დაშავებული 2 ქართველი მესაზღვრის ჯანმრთელობის მდგომარეობა. დაზარალებულები დამწრობის ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაში არიან მოთავსებულები. გუშინ მომხდარი შემთხვევის დროს სხეულის მსუბუქი დაზიანება მიიღო კიდევ ერთმა ქართველმა მესაზღვრემ. შინაგან საქმეთა სამინისტროს წინასწარი ინფორმაციით ქართულ საგუშაგოსთან განთავსებულ კარავში ბუნებრივი აირის ბალონი აფეთქდა. ერთთან არის 30% სხეულის თერმული დამწრობა, მეორესთან 50%, ორივე მათგანს აღენიშნება ზემო სასუნთქების დაზიანება და დამწრობითი შოკით არიან მოთავსებული დამწრობის ცენტრის რეანიმაციის განყოფილებაში, მათი ზოგადი მდგომარეობა მძიმეა. საავადმყოფო რატო უნდა გვირეკავდეს ჩვენ და გვაგებინებდეს? სად იყო მისი უფროსობა? არასამთავრობო ორგანიზაციები იუსტიციის უმაღლეს საბჭოს კიდევ ერთი პრეტენზიით მიმართავენ. ამჯერად უკმაყოფილება მოსამართლების წინააღმდეგ შესულ დისციპლინურ საჩივრებზე რეაგირებას ეხება. პროცედურულად ჯერ სწორედ საბჭო იხილავს საჩივრებს, კოლეგიას კი საქმეები დისციპლინარული დევნის დასაწყებად მხოლოდ იმ შემთხვევაში ეგზავნება, თუ იუსტიციის საბჭო ჩათვლის საჭიროდ. თუმცა ბოლო 3 წლის სტატისტიკა აჩვენებს, რომ მოსამართლეებზე მომზადებული ასეულობით საჩივრიდან კოლეგიამდე მხოლოდ რამდენიმე საქმე მივიდა. ხარვეზების გამოსასწორებლად საკანონმდებლო დონეზე მუშაობა დაწყებულია პროცესში. მოსამართლეებიც ერთვებიან. ასეულობით დისციპლინური საჩივარი მოსამართლეების წინააღმდეგ და საბოლოო ინსტანციის მიერ განხილული მხოლოდ 3 საქმე. პირველი არხის მიერ იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან გამოთხოვილი ბოლო 3 წლის მონაცემებით აღმოჩნდა, რომ ამ პერიოდის განმავლობაში საბჭოში მოსამართლეების წინააღმდეგ 752 დისციპლინური საჩივარია შესული. თუმცა ამ საჩივრების განხილვის შედეგად საბოლოო ინსტანციას სადისციპლინო კოლეგიას მხოლოდ 3 საქმე გადაეგზავნა. მიმდინარე წლის თებერვლამდე მოქმედი კანონით სწორედ იუსტიციის უმაღლესი საბჭო წყვეტდა დაწყებულიყო თუ არა საჩივარზე სამართალწარმოება, რომელსაც საბოლოო გადაწყვეტილებისთვის სადისციპლინო კოლეგიას უგზავნიდა. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით 2015 წელს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში 357 დისციპლინური საჩივარი შევიდა, საიდანაც სამართალწარმოება შეწყდა 93-ზე. სადისციპლინო კოლეგიას კი გადაეგზავნა 1. 2016 წელი 251 საჩივარი, სამართალწარმოება შეწყდა 209-ზე, კოლეგიას გადაეგზავნა 1. 2017 წელი 164 საჩივარი, სამართალწარმოება შეწყდა 327-ზე, კოლეგიას გადაეგზავნა 1. მოსამართლეთა დისციპლინური პასუხისმგებლობის მექანიზმი საქართველოში არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხელში მნიშვნელოვანი ბერგეტი, რომ გავლენა მოახდინოს ინდივიდუალურ მოსამართლეებზე. ჩვენ და გასაკვირად იუსტიციის უმაღლეს საბჭოდან მოგვიდა დაახლოებით 2 კვირის შემდეგ პასუხი, რომ დისციპლინური წარმოება დაწყებულია. ადვოკატმა თბილისის საქალაქო სასამართლოს ერთ-ერთ მოსამართლე ჯემალ კოპალიანს 2014 წელს დისციპლინური წესით უჩივლა. მას იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან აცნობეს, რომ საქმის წარმოება დაიწყო. თუმცა რამდენიმე თვის შემდეგ შეწყდა. მიზეზად მოსამართლისთვის უფლებამოსილების ვადის ამოწურვა დასახელდა. ჯემალ კოპალიანი ახლა საქმეებს მაგისტრი მოსამართლის რანგში განიხილავს. ამ თანამდებობის დასაკავებლად მან კონკურსი იმავე იუსტიციის საბჭოში გაიარა. კოპალიანის სამოსამართლეო პრაქტიკაში ბევრი გახმაურებული საქმეა, მათ შორის ბუტა რობაქიძის მკვლელობის, ეგრეთ წოდებული მუხროვანის ამბოხის და გიგი უგულავას საქმეები. დედაქალაქის ყოფილ მერს წინასწარი პატიმრობა სწორედ მისი გადაწყვეტილების საფუძველზე გაუხანგრძლივდა. საბჭოს ასე ვთქვათ, თაროზე ქონდა შემოდებული ათეულობით საქმე კონკრეტული მოსამართლეების წინააღმდეგ და შეიძლება ნებისმიერ დროს ეს საქმე გახდეს კონკრეტული მოსამართლის წინააღმდეგ გამოყენებული. იმ ფაქტს, რომ მოსამართლეების წინააღმდეგ შეტანილი ასეულობით საჩივრიდან საბოლოო ინსტანციას მხოლოდ რამდენიმე ეგზავნება, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე საჩივრების კანონთან შეუსაბამო პროცედურების წარდგენით ხსნის. ხშირად საჩივრები არ აკმაყოფილებს კანონით დადგენილ მოთხოვნებს და ამიტომ არ ხდება რეაგირება მათზე, ან არის ზემოქმედების ღონისძიება გამოყენებული მოსამართლის მიმართ.
იუსტიციის უმაღლეს საბჭოში იმედი აქვთ, რომ პრობლემა დამოუკიდებელი ინსპექტორის ინსტიტუტის დანერგვის შემდეგ მოგვარდება. მიმდინარე წლის მარტში ამოქმედებული კანონით მოსამართლის წინააღმდეგ დისციპლინარულ დევნაზე დასაბუთებას იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ნაცვლად თავდაპირველად დამოუკიდებელი ინსპექტორი მოამზადებს, თუმცა კვლავ საბჭოს წარუდგენს. შემდეგ უკვე საბჭო გადაწყვეტს გადაეგზავნოს თუ არა საქმე საბოლოო ინსტანციას, სადისციპლინო კოლეგიას. ჩემი საბჭოში მოღვაწეობის პერიოდში არაერთი საქმე გადაგზავნილი იყო ახსნა-განმარტების ეტაპზე. პრობლემა არის ორი მხრივ, ასე ვთქვათ, პროცედურების და საფუძვლების, ასე ვთქვათ, გადაცნობის სახეების კონტექსტში, რომ ვიცოდეთ რისთვის ისჩებიან მოსამართლეები. დამოუკიდებელი ინსპექტორის თანამდებობაზე კონკურსის შედეგად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შერჩეული კანდიდატი ინიშნება. თუმცა ერთხელ უკვე გამოცხადებული კონკურსი ჩაიშალა, მეორე კი ჯერ არ გამოცხადებულა. პირველმა არხმა იუსტიციის მინისტრს კითხა, როგორ შეცვლიდა ვითარებას კანონი, რომლის თანახმადაც დისციპლინურ კოლეგიაში გასაგზავნის საჩივრის ბედს კვლავ იუსტიციის საბჭო წყვეტს. ყველა ერთად უნდა დავაკვირდეთ მოცემული ახალი ინსპექტორის, როგორც ინსტიტუტის ფუნქციონირებას, მანამ სანამ შევძლებთ შევაფასოთ, ეფექტურია ეს მექანიზმი თუ არა. ამ ინსტიტუტის გარდა მარტიდან სასამართლო სისტემის რეფორმის მესამე ტალღის ფარგლებში ძალაში შევიდა 6 თვიანი ვადაც, რა პერიოდშიც იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ და სადისციპლინო კოლეგიამაც საჩივარზე საბოლოო გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. თბილისისა და რეგიონების სკოლების ნაწილში სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები დარღვეულია. არაერთი გაფრთხილების მიუხედავად მოუწესრიგებელი საპირფარეშობის სასწავლო დაწესებულებების ერთ-ერთ გამოწვევად რჩება. ამ მხრივ სურათი განსაკუთრებით მძიმეა რეგიონებში, სადაც ზოგიერთ შემთხვევაში შესაბამისი ინფრასტრუქტურა და წყალგაყვანილობის სისტემაც კი არ არსებობს. შექმნილ ვითარებაში სკოლების ადმინისტრაციის გარდა სფეროს სპეციალისტები განათლების სამინისტროს პასუხისმგებლობაზეც მიუთითებენ. ეს ქუთაისის მე-7 საჯარო სკოლის საპირფარეშოა. წყლის გრაფიკის გამო მოსწავლეებს ხელის დაბანა ზოგჯერ დაგუბებულ წყალში უწევთ. მათთვის არც ჰიგიენური საშუალებებია. ადგილზე ნანახისგან განსხვავებულ რეალობას აღწერს თავად სკოლის დირექტორი. მისი მტკიცებით სკოლაში სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები დაცულია. ჩვენ ყველა ღონებს ხმარობთ ადგილობრივი ძალებით, რომ სველი წერტილები შეესაბამებოდეს თანამედროვე სტანდარტებს. გვაქვს წყალსამარაგო ბაკები და 24 საათის განმავლობაში წყალი გვაქვს სველი წერტილებში, რომლითაც ხდება ჩარეცხვაც და ხდება ასევე ის, რომ პირადი ჰიგიენა დაიცვან მოსწავლეებმა და დაიბანონ ხელი. მძიმე მდგომარეობაა საქართველოს სხვა რეგიონების სკოლებშიც. ფოთის მე-6 საჯარო სკოლა სველი წერტილი შენობისგან მოშორებით აქვს. დაზიანებულია სახურავი, საპირფარეშოს არ აქვს კარი, არ არსებობს წყალგაყვანილობა. სკოლის დირექტორის ინფორმაციით განათლების სამინისტროს ინფრასტრუქტურის სააგენტოსგან სკოლის საპირფარეშოების შეკეთების თხოვნაზე თანხმობა მიიღეს. ხელშეკრულება დადებულია, უბრალოდ ახლა თანხის გადმორიცხვა და ტენდერის გამოცხადება და სამუშაოს დაწყება დარჩა. ამას უნდა ალბათ 1-10 დღე და 1 თვის ფარგლებში ალბათ საპირფარეშო იქნება გარემონტებული. დამალაგებელმა დღეში რამდენჯერმე უნდა დაასუფთავოს საპირფარეშო. რამდენიმე თვის წინ განათლების მინისტრის მიერ გაკეთებულ მოწოდებას ასრულებენ, თუმცა თბილისის 151 საჯარო სკოლაში არასასიამოვნო სუნი მოსწავლეებსა და პედაგოგებს მაინც აწუხებთ. სწორედ მოუწესრიგებელი საპირფარეშოები იყო სკოლის დირექტორის თანამდებობიდან გადაყენების მიზეზი. დირექტორის მოვალეობის შემსრულებლის თქმით, 9 თვეა ცდილობენ პრობლემას საკუთარი ძალებით გაუმკლავდნენ, თუმცა უშედეგოდ. 1971 წლიდან ამ სკოლაში არ შეცვლილა საკანალიზაციო სისტემა. არის ძველი. კვირაში ორჯერ ხდება ტუალეტების დაქლორვა. ყოველ დილით ნაყიდი გვაქვს სადეზინფექციო ხსნარები, რომელსაც დამლაგებლები ასხამენ, როგორც არ უნდა მოვინდომო. 10-15-20 წუთის შემდეგ ეს რაღაცნაირი არასასიამოვნო სუნი მაინც არის ხოლმე. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ სკოლებში არსებული მდგომარეობა სამინისტრომ ინდივიდუალურად უნდა შეაფასოს და ამის შემდეგ სამოქმედო სტრატეგია დასახოს. უნდა განისაზღვროს რა აქვს კერძოდ რომელიმე ერთ კონკრეტულ სკოლას, რა შეიძლება გაუკეთდეს დამატებით, რა შეიძლება სკოლამ თვითონ მოაგვაროს. იმის გამო, რომ 9 თვის წინ დასმული პრობლემა ისევ მწვავედ დგას, განათლების სამინისტრო ახალი სასწავლო წლიდან მონიტორინგის გამკაცრებას გეგმავს. როგორც მინისტრი ამბობს, სიახლეა ისიც, რომ სამინისტრო რეაგირებას მოახდენს მშობლების მიმართვაზეც. პირობითად ჩვენ რესურსით ვყოფნი და ვთქვათ, რომ სკოლებში წელიწადში ერთხელ ან ორჯერ შემოწმებული იყო სველი წერტილი, ახლა გვაქვს საშუალება, რომ პრაქტიკულად ყოველთვიურად ეს მონიტორინგი იყოს. დაავადებათა კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ სასწავლო დაწესებულებებში ჰიგიენური ნორმების დაუცველობა ნაწლავური ინფექციების გავრცელების საფრთხეს ქმნის, განსაკუთრებით კი დაბალი კლასის მოსწავლეებში. განათლების სამინისტროს ინფრასტრუქტურის სააგენტომ 2013-დან 2016 წლამდე 277 სკოლაში სანიტარული კვანძების შესაკეთებლად 10 მილიონ ლარზე მეტი გამოყო. დარჩენილი 1800 საჯარო სკოლიდან რამდენი საჭიროებს სანიტარული კვანძების განახლებას მონაცემები არ არსებობს.
თბილისის ცენტრალურ ქუჩებზე მდებარე რამდენიმე ბენზინგასამართმა სადგურმა შესაძლო ადგილმდებარეობა შეიცვალოს. მერია მფლობელებს დედაქალაქის ცენტრიდან ობიექტების გადატანას თხოვს. მიზეზად გადატვირთული საავტომობილო მოძრაობა და ფეხით მოსიარულეებისთვის შექმნილი პრობლემები სახელდება. ირკვევა, რომ ავტოგასამართის სადგურების დიდი ნაწილი უსაფრთხოების სტანდარტების გვერდის ავლითაა მოწყობილი. ხშირ შემთხვევაში დარღვეულია სადგურებსა და სხვა ობიექტებს შორის დაწესებული დისტანციაც. მოლაპარაკებები დაწყებულია, თუმცა ნავთობკომპანიების წარმომადგენლები კომპენსაციებს ითხოვენ. თუ ზოოპარკში ბავშვის მიყვანას გადაწყვეტთ, მცირეწლოვანთან ერთად მანქანების რიგის გავლა მოგიწევთ, რადგან ბენზინგასამართ სადგურს გზის ფეხით სავალი ნაწილი სრულად დაკავებული აქვს. ანალოგიური მდგომარეობაა ლაგუნა ვერეს მიმდებარე ტერიტორიაზე. ექსპერტები საუბრობენ, რომ ქალაქის ამ მონაკვეთზე საცობების მთავარი მიზეზი სწორედ ავტოგასამართის სადგურებია. დღეს არსებული სტანდარტების არის მოძველებული, თუმცა ის სტანდარტები, რომელიც დღეს გვაქვს, ისიც კი არ არის ხშირ შემთხვევაში დაცული. არ არის დაცული, იმიტომ რომ რეალურად არ მოყვება ამას შესაბამისი შემდგომი ნაბიჯები, უკვე პროცესში, მონიტორინგი. ეკონომიკის მინისტრის 2008 წლის 8 დეკემბერს გამოცემულ ამ ბრძანებაში განსაზღვრულია მინიმალური მანძილები სადგურსა და სხვა ობიექტებს შორის. კერძოდ საცხოვრებელი, საზოგადოებრივი და სავაჭრო ობიექტების ნაგებობებიდან ყრუკედლის არსებობის შემთხვევაში სადგურიდან დაშორება 5-დან 15 მეტრამდე უნდა იყოს. იმ შემთხვევაში, თუ ავტოგასამართის სადგურის შენობის ფანჯრებს უყურებს, დასაშვები მანძილი 15-დან 25 მეტრამდე იზრდება. მიუხედავად იმისა, რომ რეკრეაციული ზონიდან ობიექტი 25-დან 50 მეტრამდე უნდა იყოს დაშორებული, თამარაშვილზე მდებარე თითქმის ყველა ავტოგასამართის სადგური პირდაპირ სკვერს ესაზღვრება. არსებობს რიგი შემთხვევებისა, როდესაც არის ნორმების მოთხოვნები უგულოყოფილი. მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მომუშავე გუნდმა დედაქალაქში მდებარე ავტოგასამართის სადგურები შეისწავლა და დოკუმენტს რეკომენდაციებიც დაურთო. გიორგი აბაშიძე ერთ-ერთ მნიშვნელოვან დარღვევად ქალაქში ხიდებთან აშენებულ ავტოგასამართ სადგურებს მიიჩნევს. ამის ერთ-ერთი მაგალითი დიდუბის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაა. არის საინჟინრო ობიექტებთან, ისეთებთან მაგალითად როგორც არის ხიდი ან ტუნელი განთავსებული, არის რეკრეაციულ სივრცეებთან ან მათ მისადგომებთან განთავსებული და არ არის ხელსაყრელი ქალაქისათვის ასეთი განთავსება. ავტოგასამართის სადგურებისათვის მშენებლობის ნებართვას თბილისის მერია და ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო გასცემენ. სააგენტოში განმარტავენ, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას დედაქალაქის მერია იღებს. თავად სამინისტრო კი მხოლოდ ტექნიკური დეტალების დაზუსტებაში იღებს მონაწილეობას. თუმცა ვინ უწევს მშენებლობის პროცესში ზედამხედველობას ობიექტებს პასუხი ვერც ერთი უწყებიდან ვერ მივიღეთ. მერიაში განმარტავენ, რომ 10 წელზე მეტია მსგავსი ტიპის ნებართვა არ გაცემულა. მერის მოადგილე ამბობს, რომ ლაგუნა ვერეს მიმდებარე ტერიტორიის ავტოგასამართის სადგურებისაგან დაცლის მიზნით მოლაპარაკება ბიზნეს სექტორთან აქტიურად მიმდინარეობს. არსებობს, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ინტერესი და მათ შორის ბიზნესის ინტერესი და შესაბამისად ამ სწორედ ამ შეხვედრების მოლაპარაკების დროს ორივე ინტერესი უნდა იქნას აბსოლუტურად სრულფასოვნად გათვალისწინებული. განხორციელებული არის მნიშვნელოვანი კაპიტალდაბანდებები, მათ შორის ინვესტიციები და შესაბამისად ეს არის საკითხი, მართლა საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანი არის. კლიანობაში მინდა ასევე ვთქვა, რომ თვითონ უწოდო ამ კომპანიებსაც, კარგი იქნება თუ ისინიც გამოიჩენენ მაღალ სოციალურ პასუხისმგებლობას და მთლიანობაში ხელს შეუწყობენ მერიას, რომ განახორციელოს ეს პროექტი, რადგანაც ამ ლოკაციის მიმართ არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი. ზოგადად არის რამდენიმე კრიტიკული ადგილი თბილისში, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, საქმე ეხება კერძო საკუთრებას და საჭიროა მოლაპარაკება. საქართველოსაგან განსხვავებით ევროპის ქალაქებში ავტოგასამართის სადგურების პოვნა გაგიჭირდებათ. მაგალითად, საფრანგეთში მათი ნაწილი მიწის ქვეშ არის განთავსებული, ხოლო ნაწილი ქალაქის ცენტრიდან მოშორებულია. ევროპაში ასეთი ობიექტების მშენებლობა ასევე აკრძალულია დასვენების ზონებში. რიგ ქალაქებში სადგურებს შენობებთან ახლოსაც ვხვდებით, თუმცა იქ უსაფრთხოების სტანდარტები მკაცრად კონტროლდება. და ახლა უცხოეთის სიახლეების ისტორიული მნიშვნელობის რეფერენდუმი ახლო აღმოსავლეთში ერაყის ქურთისტანის დამოუკიდებლობის გამოცხადების შემთხვევაში ქურთებს ისტორიაში პირველად საკუთარი სახელმწიფო ექნებათ. საყოველთაო გამოკითხვის შემდეგ ოფიციალური შედეგები ჯერ არ გამოცხადებულა, თუმცა ერბილში უკვე სახალხო ზეიმია. თურქეთში კი ერაყის ქურთისტანს სანქციები და საზღვრის ჩაკეტვით ემუქრებიან. მწვავეა საერთაშორისო გამოხმაურებაც. ევროკავშირი და ოფიციალური ვაშინგტონი ერაყის ტერიტორიულ მთლიანობას მხარს უჭერენ და ხაზს უსვამენ, რომ რეფერენდუმის ჩატარების დრო არასწორად შეირჩა. ეს ერაყის ქურთისტანის დედაქალაქი ერბილია. ქურთები დროშებით ხელში რეფერენდუმის ჩატარებას ზეიმობდნენ. საყოველთაო გამოკითხვაში მონაწილეობა ავტონომიურ რეგიონსა და ასევე რამდენიმე სადავო ტერიტორიაზე მცხოვრებმა 3 მილიონზე მეტმა მოქალაქემ მიიღო. წინასწარი შედეგებით 90%-ზე მეტი დამოუკიდებლობის მომხრეა. ოფიციალურად ამას ჯერ არავინ ამბობს. ჩვენ დღეს ქურთისტანის სახელმწიფოს წარმოშობას ვზეიმობთ. ჩვენ ქურთები ვართ, ჩვენ არ ვართ არაბები, არც სპარსელები, ჩვენ ქურთები ვართ და მუდამ ასე იქნება.
ერაყის ქურთისტანის ლიდერი მასუდ ბარზანი ამტკიცებს, რომ დამოუკიდებლობის გამოცხადებას სწრაფად არ აპირებს. მიუხედავად ამისა, მეზობელ სახელმწიფოებში შეშფოთებულები არიან. ყველაზე მკაცრი თურქეთის პრეზიდენტი იყო. როდესაც ჩვენ სანქციების დაწესებას დავიწყებთ, ერაყელი ქურთები ცუდ დღეში აღმოჩნდებიან. ეს მაშინ დაიწყება, როდესაც ნავთობის მილსადენს გადავკეტავთ. ყველა შემოსავალი გაქრება და ისინი მშივრები დარჩებიან. ერაყში მიმდინარე პროცესებით თურქი ქურთების სიხარულს არ მალავენ. ამიტომ ანკარაში შიშობენ, რომ ერაყელი ქურთების მაგალითს შესაძლოა თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთში მცხოვრებმა ქურთებმაც მიბაძონ. რეფერენდუმმა ძალიან გამახარა, რადგან სადაც არ უნდა ვიყო, ახლა უკვე მეცოდინება, რომ ჩემი სახელმწიფო მაქვს. რეგიონში ქურთების სეპარატისტული ტალღის აგორების საფრთხეს ხედავენ ირანსა და სირიაშიც. დამასკოში უკვე განაცხადეს, რომ სირიელ ქურთებთან ავტონომიის გაფართოების შესახებ მოლაპარაკებებისათვის მზად არიან, თუმცა მხოლოდ ტერორისტების დამარცხების შემდეგ. სირია აღიარებს გაერთიანებულ ერაყს და ეწინააღმდეგება ყველა პროცედურას, რომელიც ამ ქვეყნის ფრაგმენტაციას გამოიწვევს. ქურთები ყველაზე მრავალრიცხოვანი ეთნიკური ჯგუფია, რომელსაც საკუთარი სახელმწიფო არ აქვს. სოფლიოში 25 მილიონზე მეტი ქურთი ცხოვრობს. სირიელი და ერაყელი ქურთები ეგრეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფოსთან ბრძოლაში დასავლეთისთვის ძირითად დასაყრდენ ძალას წარმოადგენენ. ამის გამო ერაყის ქურთისტანში ჩატარებულ რეფერენდუმს მთელ სოფლიოში ადევნებდნენ თვალს. ოფიციალური შედეგები ხუთშაბათს გახდება ცნობილი. და გამოშვების ბოლოს საარჩევნო აქტივობები თბილისის სხვადასხვა რაიონში მერობის კანდიდატები საარჩევნო კამპანიას განაგრძობენ. დედაქალაქის პირველი პირის სტატუსისთვის მებრძოლი კანდიდატები მოქალაქეების პრობლემებს ისმენენ და ამორჩევლებს პროგრამით გათვალისწინებულ პრიორიტეტებს აცნობენ. ანალოგიური შეხვედრები გრძელდება რეგიონებშიც. შენების მოძრაობის თბილისის მერობის კანდიდატი თენგიზ შერგელაშვილი, ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ეპიტაშვილი და მოძრაობის სხვა ლიდერები რომის ქუჩის მოსახლეობას შეხვდნენ და საკუთარი პრიორიტეტები გააცნეს. შეხვედრისას მთავარი აქცენტი ჩუღურეთის ტურისტულ პოტენციალზე და მის ურბანულ და ინფრასტრუქტურულ განვითარებაზე გაკეთდა. ჩვენ გვაქვს მრავალმხრივი პროგრამა, რომელიც გულისხმობს როგორც ურბანულ განვითარების თემებს, სოციალური, საზოგადოებრივი, ტრანსპორტი და სხვა თემები. მრავალმხრივია ჩვენ პროგრამა და ჩვენ უპირველეს ყოვლისა პირდებით, რომ ქაოსი დასრულდება თბილისში და დავიწყებთ სწორად შენებას თბილისში ყველა მიმართულებით. დემოკრატიული მოძრაობა თავისუფალი საქართველოს თბილისის მერობისა და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატებმა დღეს გლდანის საარჩევნო ოლქების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინეს. გლდანში კენჭ სიყრიან თენგიზ ჯგუშია, მარინა ცეცხლაძე, არჩილ გულიაშვილი და ნინო ჯურხაძე. კახა კუკავამ და დიმიტრი ლორთქიფანიძე მოსახლეობას საკუთარი პრიორიტეტებიც გააცნეს. ჩვენ თბილისის ბიუჯეტს გადავანაწილებთ სხვადასხვა საცხოვრებელ ბუნებში მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით და ბოდიშით ჟარგონისათვის, მაგრამ ბლატნოი და არაბლატნოი რაიონების თემა უნდა დამთავრდეს. გლდანის რაიონში გამოყოფილი არის ამხანაგობების განვითარების პროგრამისთვის 2 მილიონ ლარზე ცოტა უფრო მეტი, მაშინ როდესაც სხვა რაიონებისთვის, სადაც მოსახლეობა არის ნაკლები, გამოყოფილი არის 4 მილიონამდე ლარი. ეს სეგრეგაცია უნდა დასრულდეს. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ლანჩხუთის მერობის კანდიდატი ალექსანდრე სარიშვილი სოფელ მამათის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებს მან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ოთარ პატეიშვილი წარუდგინა და საკუთარი პრიორიტეტები გააცნო. შეხვედრისას ყურადღება სოფელში არსებულ ინფრასტრუქტურულ და სოციალურ პრობლემებზე გამახვილდა. მოსახლეობა სარიშვილი აღნიშნული პრობლემების მოგვარებას არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პირდება. ვისაუბრეთ სოფლის წინაშე მდგარ ყველა იმ პრობლემაზე, რაც დღესდღეობით აწუხებს სოფელს. ვისაუბრეთ საომავლო 4 წლიან გეგმაზე თუ რის გაკეთება უნდა მოხდეს საომავლოდ სოფელ მამათში და შევთანხმდეთ იმაზე, რომ ყველა ის პროექტი თუ პროგრამა, რაც სოფელ მამათშია გასაკეთებელი, მხოლოდ მოსახლეობასთან შეთანხმებით მაგთან მაქსიმალური კომუნიკაციით და ურთიერთობით იქნება მოგვარებული. ბაქრაძე უგულავა ევროპული საქართველოს ლიდერმა დავით ბაქრაძემ ცაგერის მოსახლეობას მერობის კანდიდატი ალექსი მახარობლიძე და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი გოჩა გურგუჩიანი წარუდგინა. შეხვედრაზე ადგილობრივებმა რაიონში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს, რომელთა მოგვარებასაც ევროპული საქართველოს ლიდერები მათ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში დაპირდნენ. სწორედ ეს არის ევროპული საქართველოს მთავარი დაპირებები ცაგერში. დასრულდეს ინფრასტრუქტურული პროექტები, დასრულდეს სოფლების წყალმომარაგება, გაზიფიცირება და გზების პრობლემა მოგვარდეს, გაიზარდოს პენსია და ცაგერში პენსიის ზრდა უკვე წელს შესაძლებელია 40 ლარით, აღდგეს სოციალური დახმარებები და ამ ყველაფრის შედეგად ერთი ნაბიჯით წავიწიოთ წინ. ასეთი იყო დღის მთავარი თემები მოამბეოთ საათზე დასრულებულია ხვალამდე გემშვიდობებით.